ისეთი გამხდარი ვარ, თავისუფალი გოგოს კაბასავით ლანდი გამდის. Არა, მადლობა ღმერთს, ბიჭები გამუდმებით ჩემს ზურგს უკან მოქცევას არ ცდილობენ, არც გოგოები. თმა წმინდად გაურკვეველი ფერისა, სახე ნათხოვარი. Თვალები ამინც და ხასიათს გააჩნია, ძირითადად მწვანე. Ცხვირი გაბუშტული, წყარო ალალი მამიდა. Ტუჩები ჩასაყალავი. Ლოყები არ მოქვს, მაგრამ მოქვს წვერი, ძირითადად შავი. Ყურები ნაცარქექია სღაპარივით. Თითები ლერწამივით. Ვიცინი. Სამაგიეროდ ვარ მაღალი და ჩემზე სიმპატიურებს ძირითადად ზემოდან დაუყურებ. Ვიცან კლასიკურად, როგორც ლილოს ბაზრობაზე არსებული მაღაზიის გამყიდელმა გოგონა მითხრა, ეტყობა იფიქრა ვერ ვამჩნევ. ხასიათი ჩემი აზრით ზომიერად მხიარული, შვიდი ხანხევსურულით, სხვების აზრით უჟმური, მუდო, შარიანი. სოფლხედველობა ბოლო ორ ხაზს კარგად ვერ ვარჩევ. Იუმორი, ფიქრობ უცნაური რაღაც სხვანაირი, ჩემებური. სხვები ფიქრობენ ვგუდავ, ვაბუქსავებ ან სუხოის ვუგებ. ვისწრაფებები. Ადრე როგორც ყველა ნორმალურ ბავშვს სნაიპერობა მინდოდა. ვერ ფილოლოგობა, დღეს პოეტობას მწამდნენ. ხო, სისხლის უფთა ხევსურული. ასეა.